რეგიონში ბოლო წლებში ესეთი კლიმატური პირობები შეიქმნა, რაც ხელს უწყობს აქტიურად ფიტოპტორისა და ალტერნარიოზის განვითარებას. ეს არის სოკოვანი დაავადება, განსაკუთრებით როდესაც ესეთი ცხელი დღეებია და შემდეგ უკვე ნალექები მოდის, ან ნალექია და შემდგომ მაღალი ტემპერატურებია. აი ეს სპორები ძალიან სწრაფად ვრცელდება და ხდება დაავადება ფოთლის. ფოთლის ქვედა მხარეს თუ ეს არის ფიტოპტორა, თეთრი ნაფიფქივით ჩნდება. ეს არის უკვე სოკოს სპორები, რომლებიც მერე ვრცელდება. აი ფერმერი, რომელიც ყურადღებით არის და აკვირდება, ერთ მცენარეზეც კი რო გამოჩნდეს ვთქვათ ეს დაავადების ნიშნები, ან ვთქვათ მომიჯნავე მეზობლებს თან იყოს ეს დაავადებები გავრცელებული, სასწრაფოდ უნდა გატარდეს ბრძოლის ღონისძიებები. შეიძლება პროფილაქტიკის მიზნით ფუნგიციდების გამოყენება, ასევე შეიძლება აკარიციდების გამოყენება. ჩვენთან არის უფრო კარტოფილის ხოჭო, კოლორადოს ხოჭო. კოლორადოს ხოჭო როგორც კი გამოჩნდება, ნუ ეს ფერმერებმა უკვე ყველა მიციან, მსხვილმა, წვრილმაც და საშუალო ფერმერებმაც აქტიურად მიმდინარეობს მასზე წამლობა. მაგრამ აი სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ, რაც ძალიან აზიანებს ტუბერს და შემდგომ ზამთარში უკვე შენახვის პერიოდში ჩვენ ვიღებთ უკვე მშრალ და სველ სიდამპლეებს, მოქმედებს უკვე ეს სასაქონლო ხარისხზეც. რა თქმა უნდა, ფერმერების აქვთ პროდუქციის ძალიან დიდი დანაკარგიც და ეკონომიურადაც ძალიან ცუდია ეს მათთვის. ბევრმა ფერმერმა არ იცის ის, რომ სიცხეში არ შეიძლება დაწვიმებით სპრინკლერებით მორწყვა. ეს არის პირველი ხელისშემწყობი ფაქტორი აი ამ სოკოვანი დაავადებების გავრცელების. კარგი იქნება თუ დილიდან, აი დილით ადრე დაიწყებენ ამას და სადღაც 11 საათისთვის დაამთავრებენ და შემდგომ საღამოთი რო აგრილდება გააგრძელებენ ისევ. ძალიან ბევრი მოღვარვით რწყავს, ანუ კვალში მიშვებით რწყავენ კარტოფილს. მათაც უნდა გაითვალისწინონ ეს, რომ უკეთესია ამ შემთხვევაშიც გრილ ამინდებში მისი მორწყვა და ერთადერთი უნდა აკონტროლონ ტენი ნიადაგში. შედარება რომ მოვახდინოთ ახლა იმ ნაკვეთთან, სადაც ყველა აგროღონისძიებები სწორად არის და დროულად არის გატარებული და ყველა პროფილაქტიკა ჩატარებულია დაავადებების მიმართაც, უკვე დროულად წამლობები და მკურნალობები, აგერ ახლა შევადარებთ ჩვენ სხვა ნაკვეთებს, სადაც არის ტენის ნაკლებობაც, რომელიც მოქმედებს მის მოსავლიანობაზეც და ვხედავთ უკვე რომ დაავადებებიც არის გავრცელებული. თუმცა აქ შეიძლება იყოს დათესილი, თესლი, დაავადებული დათესილი, იმიტომ რომ უკვე წამოსულია დაავადებული კარტოფილი და უკვე დაწყებულია აგერ დაავადება, რომლებიც იწყება ქვედა ფოთლებიდან და შემდეგ თანდათან ხმება მცენარეს.